თავი მე-16. ადგნენ კორახი, ძე იცხარისა, კეხათის ძისა, ლევის ძისა, დათანი და აბირამი, ძენი ელიაბისა და ონი, ძე ფელეთისა, რეუბენიანები და მათთან ერთად 250 ისრაელიანი, თემისა და საკრებულოს მთავარნი, სახელოვანი კაცები და წინაღუდგნენ მოსეს, შეიკრიბნენ მოსესა და აარონის წინააღმდეგ და უთხრეს მათ: მეტისმეტ სიღებთ თქვენს თავზე, რადგან წმიდაა მთელი თემი და უფალი მკვიდრობს მასში. რატომ აღზევდით თქვენ უფლის კრებულზე? გაიგონა მოსემ და დაემხო პირქვე. უთხრა კორახს და მთელ მისდას: დილით უფალი დაგვანახებს, ვინაა მისი და ვინაა წმიდა, რათა დაიახლოვოს და ვისაც გამოარჩევს, მას დაიახლოვებს. ასე მოიქეცით, აიღეთ საცეცხლურები კორახმა და მთელმა მისმა დასმა, ჩადეთ მასში ცეცხლი და ზედ საკმეველი დადეთ ხვალ უფლის წინაშე. რომელ კაცსაც ამოირჩევს უფალი, ის იქნება წმიდა. მეტისმეტ სიღებთ თქვენს თავზე, ლევის ძენო. უთხრა მოსემ კორახს: ისმინეთ, ლევის ძენო, ნუ თუ ცოტაა თქვენთვის, რომ გამოკოთ ისრაელის ღმერთმა ისრაელიანთაგან და დაგიახლოვათ, რათა შეასრულოთ უფლის სავანის მსახურება და იდგეთ მის მსახურებად თემის წინაშე. დაგიახლოვა შენ და შენთან ერთად შენი ძმები, ლევის ძენი, ახლა მღვდლობასაც ესწრაფით. ამიტომ შეიკრიბეთ უფლის წინააღმდეგ შენ და მთელი შენი დასი. ვინ არის აარონი, რომ დრტვინავთ მასზე? და გააგზავნა მოსემ დათანისა და აბირამის, ელიაბის ძეთა დასაძახებლად: მათ კითხეს, არ მოვალთ. ნუ თუ არ კმარა, რომ გამოგვიყვანე იმ ქვეყნიდან, სადაც რძე და თაფლი მოედინება, რათა უდაბნოში მოგვაკვდინო და ახლა ჩვენზე გაბატონება მოინდო მე? არც იმ ქვეყანაში მიგიყვანივართ, სადაც რძე და თაფლი მოედინება, არც მინდორი და ვენახი მოგიცია სამკვიდრებლად. თვალები გინდა, რომ დაუბრმავო ამ ხალხს, არ მოვალთ. განრისხდა მოსე და უთხრა უფალს: ნუ მიხედავ მათ შესაწირს, სახედარიც კი არ გამომირთმევია მათთვის და ერთი მათგანისთვისაც არ მიბოროტია. უთხრა მოსემ კორახს: შენ და მთელი შენი დასი უფლის წინაშე წარსდგებით ხვალ, შენ, ისინი და აარონი. აიღეთ თითოეულმა თქვენ-თქვენი საცეცხლური, ჩადეთ მასში საკმეველი და მიიტანოს თითოეულმა თავისი საცეცხლური უფლის წინაშე. 250 საცეცხლური შენ და აარონმა, თითოეულმა თავისი საცეცხლური. აიღო თითოეულმა თავისი საცეცხლური და ჩადეს შიგ ცეცხლი, დაადეს ზედ საკმეველი და დადგნენ საკრებულო კარვის შესასვლელთან. მოსე და აარონიც იქ იყვნენ. შეკრიბა კორახმა მათ წინააღმდეგ მთელი თემი საკრებულო კარვის შესასვლელთან და უფლის დიდება გამოეცხადა მთელ თემს. უთხრა უფალმა მოსეს და აარონს: გამოეყავით ამ თემს და ერთ წამში მოვსპობ მათ. პირქვე დაემხნენ და თქვეს: უფალო, ყოველი ხორციელის სულთა ღმერთო, ერთმა კაცმა შესცოდა და მთელ თემზე მრისხანებ? უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი თემს, განერიდეთ კორახის, დათანისა და აბირამის სადგომს. ადგა მოსე, წავიდა დათანთან და აბირამთან და გაყვნენ ისრაელის უხუცესები. უთხრა მან თემს: აბა, განშორდით ამ უხთუ ადამიანთა კარვებს და მათსაც ნურაფერს მიეკარებით, რათა არაღი გავოთ მათ ცოდვებთან ერთად. და განერიდნენ კორახის, დათანისა და აბირამის სადგომებს, ხოლო დათანი და ამირაბი გამოვიდნენ და დადგნენ თავიანთი კარვების შესასვლელთან თავისი ცოლებით, ძეებითა და მცირეწლოვანი ბავშვებით. თქვა მოსემ: ამით გაიგებთ, რომ უფალმა მომავლინა ამ საქმის გასაკეთებლად და არ მიმოქმედია ჩემი ნებით. თუ ესენი ჩვეულებრივი სიკვდებით მოკვდებიან და ყველა მოკვდავის ბედს გაიზიარებენ, არ ვყოფილვარ უფლის გამოგზავნილი. ხოლო თუ ისეთ რამეს მოიმოქმედებს უფალი, რაც აქამდე არ მომხდარა, გააღებს მიწა პირს და შთანთქავს მათ და მთელს მათ საბადებელს და ცოცხლად ჩავლენ ქვესკნელში, მაშინ გაიგეთ, რომ შეიძულეს ამ ადამიანებმა უფალი და დაასრულა თუ არა ამ სიტყვების თქმა: გაიპო მიწა მათ ქვეშ.
და დაასრულა თუ არა ამ სიტყვების თქმა, გაიპო მიწა მათ ქვეშ, გააღო მიწამ პირი, შთანთქა ისინი და მათი სახლეული, ყოველი ადამიანი, რომელიც კორახთან იყო და მთელი მათი ქონება. ჯერ კიდევ ცოცხალნი ჩაცვირდნენ ქვეწკნელში ყველაფერთან ერთად, რაც გააჩნდათ, გადაეფარათ მიწა და აღიგავნენ კრებულიდან. ყველა ისრაელიანი, ვინც მათ ირგული ვიყო, გაიქცა მათ ყვირილზე და ამბობდნენ: ჩვენც არ გვშთანთქასო მიწამ. ცეცხლი გამოვიდა უფლისგან და შთანთქა 250 კაცი საკმევლის შემწირველი. უთხრა უფალმა მოსეს, უთხარი ელიაზარ მღვდელს, აარონის ძეს, ნახანძრალიდან საცეცხლურები აკრიფოს და მუგუზალი გარეთ მოაბნიოს, რადგან განიწმიდნენ საცეცხლურები. მათი საცეცხლურებიდან, ვინც სიცოცხლის ფასად შესცოდა, ფურცლები გამოჭედონ სამსხვერპლოს მოსაჭედად, რადგან უფლის წინაშე მიიტანეს ისინი და განწმიდეს, და იქნება ეს ნიშნად ისრაელის ძეთათვის. აიღო ელიაზარ მღვდელმა სპილენძის საცეცხლურები, რომლებიც დამწვრებს ჰქონდათ მოტანილი და გააბრტყელეს სამსხვერპლოს მოსაპირკეთებლად. რათა ახსოვდეთ ისრაელის ძეებს, რომ უცხო პირი, რომელიც აარონის შთამომავალი არ არის, არ მივიდეს საკმევად უფლის წინაშე და არ დაისაჯოს კორახისა და მისი დასივით, როგორც უთხრა მას უფალმა მოსეს მეშვეობით. და დრტვინავდა მეორე დღეს ისრაელის ძეთა მთელი თემი მოსესა და აარონზე: თქვენ დახოცეთო უფლის ხალხი. როცა შეიკრიბა თემი მოსესა და აარონის წინააღმდეგ, მიბრუნდნენ საკრებულო კარვისკენ და დაინახეს, რომ დაფარა ღრუბელმა და გამოცხადდა უფლის დიდება, და მივიდნენ მოსე და აარონის საკრებულო კარვის წინ. უთხრა უფალმა მოსეს: გამოეყავით თემს და ერთ წამში მოვსპობ მათ. და პირქვე დაემხნენ ისინი. უთხრა მოსემ აარონს: აიღე საცეცხლური, შიგ სამსხვერპლო და ნაღებული ცეცხლი ჩადე და ზედ საკმეველი დაადე, წადი სწრაფად თემისკენ და გამოისყიდე ისინი, რადგან რისხვა გამოვიდა უფლისგან და დაიწყო მუსრა. აიღო აარონმა საცეცხლური, როგორც თქვა მოსემ, და კრებულის შუაგულისკენ გაიქცა, ხედავს, რომ დაიწყო მუსრა ხალხში, დაადო საკმეველი და გამოისყიდა ხალხი, და დადგა იგი დახოცილთა და ცოცხლებს შორის და შეწყდა მუსრა. კორახის გამო დახოცილთა გარდა 14,700 კაცი შემოსრა სიკვდილმა და დაბრუნდა აარონი მოსესთან საკრებულო კარვის შესასვლელთან, მას შემდეგ, რაც შეწყდა მუსრა.